შენ როცა ამერიკელები დაგყავს მისამართზე, მე მაშინ ქართული ჰიპ-ჰოპის მთლიან მისამართს ვცვლი. და სანამ შეეხები ტაქსა ვინმეს განგსტერობას, მე მაგათ ვატყავებდი რომ ვიყავი 16 წლის. ნამდვილი ჯი მოძრაობს შუმად როგორც ლაზანია და შენი ვითომ ფაქტი ჩემზე წრუხა ბაზარია. ვიცი შენ გვერდზე ბნელები სულაც არ არიან, თუ არიან მაშინ საერთოდ რას გასწავლიან? და დამირეკე ხო გითხარი შენზე რო იყო, რატო არ მოხვედი ადგილზე შეფნიდო ფროიდო. ფარდები ავხატოთ ყველაფერს ნუ ცდილობს რომ მოიგო, შენი ძმები ხელზე მკოცნიდნენ ეხ კარგი დრო იყო. ხვები ლიპ-სინკს, შუბლზე დაგადე პირსინგს და ნუ ღარ ქადაგებ გადადე დაბადებულია ახალი ფილმი. მე ვარ რეჟისორი, შევაშინე ნამოსახლი, ახლოს არის დამაფრინდეს მხარზე შენი ნამბერ ვანი. მე და სფერო ერთად ვართ როგორც წარბები ფრიდა კალო, შენ არა ხარ საძმა კაცო კაცი, მოდი ვიდაქალოთ, მაგრამ დაქალობა არ გამოვა გამიჭირდები, როგორც ქუჩის უკნა ზამთარშიც არ გამიცივდები. როცა სიმაღლეებს ვიპყრობ სიგანეში მიდიხარ, სულით პატარა ხარ, მაგრამ 3 ქსელზე დიდი ხარ. მოჭადრაკის ტანზე ხარ და ცუდი მაგალითი ხარ. თუ კი გალიაში შეხვალ მაშინ ჩემი ჩიტი ხარ. შეტაჩიო რა უარს ნუ მეტყვი ავწევ ფასს, შენ ბუდეში შემოვედი ჩუმად ვარტყებ წყალს, ვაწვდი ნამდვილ ჰიპ-ჰოპს რადგან შენი არ სჯერათ და სიმართლეს თუ ეტყვი ამ ბავშვებს ამჯერად. ხო იცოდი ძალიან რომ დაირბეოდი, ძალიან გინდოდა და ამ მომენტ შენ დიდხანს ელოდი, როცა მე და ჩემი ძმები ჩვენ წელ უბანს ვუვლიდით, მაშინ ბექზე საყვარელო მასანკაში მღეროდი. შენ თუ აიჩიე ტორტი რაღაცოა წვალე პონტი, მე ვარ ლოიალური რომისთვის როგორცაა ტოტი, ხო და შენ მოჩერი ხიდან რომელს ესი ჯექი ჯიმა, შენთვის არ გავკარგდები მერე რა ცოტა მახინ ჯი ვარ, მარა ჯი ვარ, არ მაგ ჟიმი არავის და გარაჟიდან ისეთი მანქანა გამოვა რეკლამაც არ დაჭირდა. მე მაქვს ჯითი არის ფლოუ, მარა სახლთან სხვა მაკითხავ, შენ ხარ შურიანი გრომი ხო და გამეცალე გზიდან, ახსენებენ გეტოს მერე რაღაც ნიტო, შენი კბილი მოვიცვალე არ გაფრინდე ჩიტო, ჩემი ნუნდა და ბრიტო მაქსიმუმ რომ იჯიკო, მაგასაც ვერ იზამ საჯიკებელი ხარ თვითონ თითო თითო, მოდით ხელებს ვითმო ვითომ ბნელებს ინთე გინთო ია. ჩემია ჩემი ნაკლები და ბიძე ნუ იკლაკნები, შენი თვე აიხლართები არ ყოფნი შენი ბლატები, თითო თითო ვერ მიქაჩავ ცოტა მალე ბუჭდება, მე ვარ ევროპის ჩემპიონატი და მინდა ნაკრები. როგორც ცინცი მაინდე ასევე ცინცი მშაქრები, ჩემი წინსვლით ვარდები და გიმძიმდება ჩაკრები, იცოდე შენივე დაწყებულ ფილმში დაიჩაგრები და მე რასაც ვამბობ ყველაფერს მხოლოდ ფაქტები. ჩეტაჩიო რა უარს ნუ მეტყვი ავწევ ფასს, შენ ბუდეში შემოვედი ჩუმად ვარტყებ წყალს, ვაწვდი ნამდვილ ჰიპ-ჰოპს რადგან შენი არ სჯერათ და სიმართლეს თუ ეტყვი ამ ბავშვებს ამჯერად. პატიოსანი შრომა არასოდეს მიწა გებია, ყველას თავის გზა აქვს, ჩემთვის ყველა მისაღებია. იქამდე არ ვახსენებ ტიპს სანამ წინ დადგებია, ჩემი იმიჯის შელახვით თავის საქმე შვებიან. სამი დისი მოდის ერთ ღამეში როცა თვრებიან, ველოდე და მიხვდი ძვრანი შამით ვეღარ ძღებიან. მერე ეკითხები შენზე თურმე არ უწერია, თურმე თავის რეკლამის მაყუთი სხვა ფურცელია. მაგრამ მე ვჩალიჩობ აქ რო გავჭრა ახალი ტური, მინდა ლაივები უფრო ევროატლანტიკური, მე ზიზღება ყველა ცნება როგორც ფანატიკური და თქვენ თავს თუ იღუპავთ სხვასაც ერჩით არ არის რთული. ჩემი შეტევა ჯერ რთული, მაგრამ ბოლოს მირთვული. მე ამ პოკემონებს ვაგროვებ, მაქვს ყველა სირთულის. ჯერ პროექტში წამოვიღე ბევრი MC კისრულით, ახლა პროექტს გარეთ მიწევს მსგავსი ხო და წისრული. შემართებით ემატებით სიას და გასაგებია, მე როცა რეპერს ვახსენებ იცი გადასაღებია. თუ გაქვს ჟანგიანი ფლოუ მაშინ გადასაღებია და თუ ვერ გამიღე გოლი მაშინ სხვა გასაღებია. როცა ამბობდნენ შოუ აზარტს აპიარებდა, მახსოვს მთელი საძმო სტრიმზე სლოტებს ატრიალებდა. მე მაქვს ჩემი ცოდვები არასდროს არ ვიკადრებ სხვას, შევაგინო იმისთვის რაც უკან ცხოვრებაში მაქვს. ანუ თუ ვაგინე სხვასა მისთვის შევაგინე თავს, ეს არ არის ალაბამა თავის დედა რო ლოცავს. ჰიპოკრიტი ბიჭი როცა ყველას ერთად წააგავს, პირდაპირი მოქმედება არ ველოდი ჰააგას. ვეღარ იცი ნის მას მერე რას დაამნახა, ჩემ თვალე რო გეფერება ძილში რას ამახა, გაბრაზებულ ჩემზე ყოველს მეტად რას არ ნახავ, იცი ნის ვის ბოლოს ხო და მე ჯერ ტყუილას ვცდილობ, მერე ყველას ბაბა ბაბა. ვიცი მსუქან დაბრკოლებას ისე გადავლახავ, რომ არ დამჭირდება არც ერთი ზარი, მიკროფონსაც გახევს, მაგ ჩემი ტაძარი აღარ ვითვლი ნახვებს. ხო და ნახვამდის ახალ დისს დაწერ მოგიწევს ახალ წლის ქაღალდის დახევა თავზე. მე თუ სკილი მაქვს რიტმი მათემატიკურ პანჩლაინებს მოგიყვები დილით არითმეტიკაზე. როცა ნიჭიერი ვნახე თქვენ გარშემო გული დამეწვა, როცა პეტროლი გადავიდა გაზზე. ეჯახები სხვა გარემოს შეგას წინა მგვალმა რკინამ სანამ დროა დაფიქრდი და მოდი ასე. მე ისეთი გაზრდილი ვარ წერეთელს გადავშლი რომ შევეხო სადმე ვინმეს გამზრდელს არ დევს და ჰიპ-ჰოპის აკვანს დღეს ვინ არ წევს. შენ ვერ შეცვლი ამინდს შენ ვერ იღებ ამ წელს და ვერაფერს არ წევ. მილები გაიარე პარკში ფეხი დილით, მე მიხვდა მაკდონალდსი რო არ არის სადილი. კაცი ჰეფი გექნება შენ მარტო ჰეფი მილი, ვიღადაოთ მაგრამ არ ვახსენობთ ამ ფემილი.. ამის ცოდვას არ იმსახურებს არც ერთი შვილი. ვიცი არ ვარ მეცნა შენი სულ პრიალა ცვილით, მაგრამ დიდი მონდომებით ღმერთთან ერთად ვსვლიდი. მოთმინები დავაფასე და ჩავწიე ცხვირი. მისი სახით გავიჩინე მეგობარი, როცა ბუნებისგან მერგო ნიჭი მერგო ვალი. მივხვდი მარტო მის გამო ვარ მე აქ დღეს ცოცხალი. ცოტა რიტმის გრძნობა, ცოტა ნაკლები ვოკალი. როცა გავიზარდე ჩემი სისუსტე მოვკალი, ნაკლებად ფეთქებადი მოვაკელი ტვინს პროპანი. ბევრი ერთად, მაგრამ ცალ-ცალკე ვართ ჩვენ ცოტანი. თუ არ უნდათ ერთად გადააბრუნემოთ.